ყველაზე ღადაობა რა არის, იცი ამ TikTok-ში, აი რო სქროლავ რა და ხო კაი, მესმის ეხლა გოგოები რო ზიან და რაღაცა აი კოინი გამიყვით, მესმის. გასაგებია. მაგრამ აი ამხელა კაცები რო დამჯდარან, თან ანგარიშის ნომრები უდევთ ბიჭო და მათხოვრობენ უსინდისო და იქ კოინი დამირტყი და 24 საათი ეს ბეხლეწი მძღნერები რო ყრიან ბიჭო ამ ლაივში, მიდით რა გააჯივით რა იმუშავეთ ბიჭო, მოთოხნეთ მაინც რაღაცა ქენით რა. რას მათხოვრობთ ბიჭო ამხელა კაცები, თავმოყვარეობა მაინც არა, აი რაღაცა აი არ გიტყდებათ მაინც ბიჭო. და მეგრე გამოვლენ და იტყვიან აი ჩვენ კაცები ვართ, ვაჟკაცები ვართ, რა ჩემი ფეხები ხართ ბიჭო, 24 ზე ლაივში მათხოვრობთ, ჩვეულებრივი მათხოვრები ხართ. რა კაცობაზე დევთ, ან ზვოზდაჩკებს რო იხატავენ, რომ ქურდიო და რაღაც. და ბიჭო.